თბილისში კავკასიის ჯაზ ფესტივალი დაიწყო. Ჯაზური მუსიკის საღამოებში ქართველი, სომეხი, აზერბაიჯანელი და სპეციალურად მოწვეული პოლონური ჯგუფებიც მიიღებენ მონაწილეობას. Გაიმართება master კლასები და მრგვალი მაგიდების სერია, სადაც ექსპერტები რეგიონულ მუსიკალურ ბაზარზე შექმნილ პრობლემებს ემსჯელებენ. Festivalis gaxnad dakhurva gaimarteba Grinemashi, es aris Ghiatsisvis kinoteatri Vardebis baghshi. Qoveldghiori konsertebi klubori dgheebi ikneba klub Divanshi Tabitseze. Monatsileebi qvaus Somkhetidan, Azerbaijanidan da tsels shemogvemata Poloneti. Es ikneba ori akhlgaza musikosi romelits masterclassebs chautvarebs Kavkasil musikosebs. Chamodian zalyan tsnobili da kargi jazzmenebi da titun ek mati shekhvedras es ar ikneba mkholot rom chven ukravt musikas da jazztan jazz scena ყველაზე დემოკრატიული ენა. Აქ იქნება კიდევ დიალოგი, საუბარი, მომავლის დაგეგმა, რა გავაკეთოთ სამომავლოდ და მე ვისურვებდი რომ ეს მასშტაბი გაზრდილ იყოს. Საინტერესო კონცეფციით გამოირჩევა ფესტივალი, იმიტომ რომ აქ მარტო არ არის ლაპარაკი რეგიონებიდან მუსიკოსების მოწვევაზე და ჩვეულებრივად კონცერტის გამართვაზე. Უფრო საგანმანათლებლო მიმართულება აიღო ფესტივალმა.